სიყვარული არ არის. მოდიოდეს. შუბლზე ნაზად ყოცინდე და თითხას და ბედნიერად ცხოვრობდეთ ერთად. სიყვარულია ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, მუხლებზე მდგარი. ჭუჭყიანი იატაკს ხეხავდი, რომ შენი შეშლილი ქმრის ნახვის საშუალება ქონდეს. სიყვარული არ არის. ნაჩუქარ სამასლარიან ბეჭედში ადეს. ასლარიანებივით აბრუნებდა და სამ დღეში მიცვალებულივით გაციუდე. სიყვარულია უკურნებელი სენით დაავადებული საეცერთან იდგე, გაქვავებული, ფეხმოუცვლელად და სიმტრისაგან ტუჩებს იჭამდე. სიყვარული არ არის, დაიძინო, გაიღვიძო და აღარ გიყვარდეს. სიყვარულია 22 წლის დაკვრდე და 92 წლისასაც მხოლოდ მისი სახელი გერქვას. წარია, მაგრამ ეს არის სიყვარული. სასტიკია, მაგრამ აქ ცხოვრობს ღმერთი. ჩვენ უნდა შეგვეძლოს ერთმანეთის გულისცემით ვიკოვებოდეს, თორემ ყველაზე იშვიათი ჭიტის რძეც განავლად იქცევა რამდენიმე საათში. არ მომაკლო შენი სიყვარული. არ მომაკლო შენი სიყვარული. არ მომაკლო შენი სიყვარული. ეჯა ყავაში მთელ სიცოცხლეს მიცემდი ახ. ვითომ რა არის არც არაფერი. ადგები ჩაასხამ წყალს მადუღარაში. ვიდრე ადუღდება ჩაყრი ფინჯანში ყავას, შაქარს. ამასობაში წყალის წამოგეწევა და ეგარს, მორჩა. არადარ რთულია სინამდვილეში. რა შეუძლებელი. მე არ ვიცი როგორ ცხოვრობ ერთმანეთის გარეშე. როგორ არ ვხვდები. შენი ტანივით ხე. უფრო ფიჭვე, აკაიქ ნაცვი. შენ რომ დაგიწერე ის ლექსი დავწვი. დავხიე შენი ყველა ფოტო ტვინიდან ვერქში. დღეს არა ხვალე უეჭველა ჭკუიდან შენში. ახლაც ფიჭვებზე ტკივილების მომინდა ათო. დღეს რო შენობის მეორე წლის დავიწყე ათო. აპატი. გრძნობდი ასე დავიწყე. ფანჯრებს ისევ ეგლისება ნოემბერი. რთული ვარ და დიდხანს როგორ გამიძლებდი, მაინც მინდა მთელი გულით მოგეფერე. დრო ახლა ისეთი, რომ დროულია. ტკივილს ალბათ სხვა სეზონი გააღოჩებს. ეს ცხოვრება თოფს ატარებს ორლულიანს ერთ ტყვიას, რომ ცოცხალი არ გადაურჩე, ოთახ შენი მთმების მძაფრის სურნელი აქვს. გარე დღეებს არეთმობათ ნოემბერი. ვიცი ჩემი მონატრება სულელია. მაინც მინდა მთელი გულით მოგეფერე. შენი სახელია მარა. შენ ნამდვილი ხარ და მაშინ. როცა საზღრუბელი ფარავს, ანუ როცა ცივაცაში, ჩვენი სახლის კედლებს ათბობ. შენი სახელია მარა. ჩემი ცოლი ხარ და როცა. სურში მივარდება ქარი და ჭუჭყით მევსება ხორცი, არასოდეს მტოვებ მარტო. შენი სახელია მარა. მზისკენ გაქცეული მკერდით. ათას საიდუმლოს მალავ და შენ აღმოსავლურ კერტებს რკალავს ჩრდილოეთის ქარი. შენი სახელია მარა. ქალი ხარ, უფრო კი ბავშვი. ნეკნი არ ვიცი და მალა ხერხემლის, როცა ხარ სახლში, ქუჩას ეფინება შუქი. შენი სახელია მარა. ვარ სულ უბრალოდ და ჩვენთვის. არც ვინმე სიყვარულს ფარავთ. ყვავს ჩვენი შვილი და ღმერთი ერთმანეთს ყოველდღე გჩუქნის. დილი და მთორდა. შუა დღისკენ უფრო იმატ. არ ამგონია ამ ცხოვრებას თავი მოებას. ვინც ახლა ჩემზე ჭორაობენ ერთი იმათიც. ესტროფი ასე ბოლოვდება ამაოება. დღეს ერთი მაგრად გამოთვრები, ალბათ ღორივით. დავწვები მერე იატაკზე, მიყვარს მტვრის სუნი. საკურთას ისხს რომ არ წაუბეწა ორჯერ ორია, ხო და ალერსზე უარს ვამბობ, წადი ფისუნი. დავრჩები მარტო. სიმართლე ლურჯი ფერი. ერთი სული მაქვს, ერთი ვარ და ერთ სვეფერები. საითაც გინდა გაიხედე, არაფერია. ყველა ფერია მხოლოდ მისი ბედნიერება. შუა დღით თოვდა. საღამოსკენ უფრო იმატა. წელს უჩვეულო ცივი ხელი ქონდა ნოემბერს. მე სიცოცხლეში მიმატოვოს. ჩანს გამიმართლა. საზეზღრობა რომ კვდები და მე რექტორები. როდესაც ფეხებზე მკიდია. ბინძური თითებით ნათითხნი მორალი. როდესაც ღრუბლები არსაით მიდიან, დგანან და უშენო ღამეებს ბოლავენ. ეს მაშინ როდესაც მარტო ვარ, მაწვება.
სისხლი და ხალერის იდეებს ვემხრობით. როდესაც დილამდე ძნელია გაძლება, როდესაც თავი მძულს და პირქვე ვემხობი. ეს მაშინ, როდესაც ნერვები მღალატობს, როდესაც მგონია, რომ უკვე მთავრდები, როდესაც ჩაუთეთრი ცხოვრების ნარატი, წერ ფერადება და ღმერთია, თავდები, რომ ლოცვა მთებს დაძრავს, არა თუ კაცთაგანს. ვინმეს და ეს მაშინ, როდესაც შორი ხარ, როცა ვარ ერთგან და ხელს მჭრიან ათასგან, ძვლამდე რომ დაუხავარ, ძვლისგან გამოიხრა, ეს ლექსიც ვიხჩო ფეხებზე მკიდი. მოხვადა კიდევ ერთ სასწაულს მოავლე, როდესაც ღრუბლები არსა იტმინდი, დგანანდა შემოღამეებს ბოლამდე.